მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. კარგი გამარჯობა YouTube მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. მე და კაკაბიანე დიდი მონდომებით და რუდუნებით რიგით მე საიუბილო. მე საიუბილო გადაცემით. ეთერშია მარტივი ლექსები. აქვე მინდა შეგასწროთ ჩვენი გადაცემის სპონსორია ლიდერქარდი, დაიბრუნე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდისას. იაქტიურეთ ჩემო მეგობრებო, ჩვენ კარგი რაღაცები მოვიფიქრეთ, იმიტომ რომ ერთგვარი შეჯიბრი დავგეგმეთ თქვენ შორის, ვინ იქნება გამარჯვებული. ანუ ვინც მეტ და უფრო სწორად მეც არ უფრო კარგ ლექსებს გამოგზავნის, შესაბამისად რაღაცა პრიზები იქნება. მოვიფიქრებთ რა. შეიძლება სულაც გადაცემაში მოვიწვიოთ. რატომაც არა, ძალიან მაგარი იქნება. აი იდეა სხვათაში. პრიზი არ ჯობია გადაცემაში მოიწვიო. კი, პრიზი რა მიეცი ვიღაცას არავინ არის შენ, აი გეძლევ აქედან მიმართო ლექსად თუ როგორც გინდა. გაეცო საზოგადოებას რა. ხო, შეიძლება მოიწვიო და პრიზი მიცი, ესეც დაუშვათ რა ეს ვერსიაც. ხო, ან მოვიდეს და პრიზი მოგვიტანოს თვითონ, ეს ვერსია მომწონს. იგი ყველაზე კაი ვერსია მე მგონი. კარგი, დღეს გაჟღერდა. კარგი, დაიწყოთ? დაიწყოთ. დაიწყე მაყურებლებს. დაიწყე რახან გამიგზელდა საუბარი მაყურებელზე, ისე მაყურებლებით ასე ვთქვა. კარკპას როცა გიკეთებენ, რა უნდა ხნა დემბელე? არ დაიბნა დემბელე, გამოხდა ეგრე. Centro lo vuelve a leer perfecto el Barcelona, Dembélé. Mamma mia. შენ ნამდვილად ვერ მოგიწევთ პირდაპირ გეუბნები. არა, ხუმრობით, არა, დაწერე რაც გინდა, არ ავარჩევ თქვენ ამას. კარგი, გავაგზავნე. არ გადავა არსად ტოტი, თუ გინდთ ხარი ალვის ტოტი. ბიჭო, ბიჭო, რა. მე მგონი როგორ ვერიტანს ხე ეს ტოტი, აი რა, რა უნდა? ეს უფრო ტოტი, ტოტი დიდი ხანია წასულია. შეიძლება ამ ქვეყნიდან წავიდა უკვე, რა ვიცი. არ არის გამორიცხული, მაგრამ ეს რო ვერიტანს ტოტის ფაქტია რა. ფეხბურთი და ხო. ხო, თუ გინდთ ხარი ტოტი, შეიძლება შეიძლება რა არის, შეიძლება ეს აგრონომია და დაამყნო უბრალოდ ტოტიზე რაღაცა. ალვის ტოტი, ან ალვის ტოტი შეიძლება. მე მარტივი რითმა მოვიდა თავში და. კარგი. მაინც მადლობა. მაინც მადლობა. ტოტი არ ვიცი რას გეტყვი, ჩვენ მადლობა რომ გამოგიგზავნეთ. გავაგზავნე. გოჩს უხდება ტყემალი, მჭადს უხდება ფხალი. ყველს უხდება ლავაში ინიესტას ხავი. ხავი. ხავი, შენ როგორ გულშემატკივრობ? აი ისე გულშემატკივრობ ხავის, რომ უკვე ხავი შეიძლება. ხავი. რაღაც სიმღერა მქონდა მაგაზე და მოვიწყო. კარგი, დაგავიწყდა, დაგავიწყდა. აი მე ეს მომწონს რა. მღერის ხვიჩა კვარაცხელია. ჩვენ ხომ აღარ გამოცხადება. მღერის ხვიჩა კვარაცხელია. დანა ნაი ნა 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 ეს არის გაბიძის სიმღერაზე. ნაპოლელებს შემოგევლოთ ხვიჩა ბიძია, ოსიმენის გარეშე არ შემიძლია. ნაი ათასად კაცი დაფასთა, 100 მილიონად მუდრიკი. მუდრიკი. მართლა რომ მუდრიკი, აი 100 მილიონს ნეტა ჩემში ამდეს გადაიხდიან. ტაპიქსაც არ გადაიხდიან. სტამბულის მონათა ბაზარზე ჩემში ამდეს გადაიხდიდნენ. ამდეს გადაიხდიდნენ. არა, პირველი კვილებს უშინჯავდი, ნახე რა დაგრძელებდები, მეგრელები გამომაგდებ. ანუ მე არ მომიტაცებდი. არ მომიტაცებდი. არ მომიტაცებდი, არ გამყიდიდნენ. კარგი. ეს მიდრო შენ წაიკითხო. რა გაქვს, ნახე? აი ეს. ბარსელონა. აა, რაღაც აი მიდი აბა. აჰა. ანჩელოტიმ კლოპის გუნდი ქათამივით გაპუტა. რეალმა ლივერპული მია ჰიტლერ გაპუტა. ე? ეს რა გილი ძალიან კაია ეს. ჩვენი მოგეწონა ხო? ყურე, იდეალური იყო. შეიძლება მეორე წაი. მაგაზე ჩემი ლექსიც მაქვს და მაშინ მოგთავაზებ კი. კარგი. ლექსი კალათბურთზე აქტუალური თემა. რომ წაიგცეს ბიტაძე, როდის დავა მიწაზე. ამ სიმაღლეა წარმოგიდგენთ? ვა, ძოდი დაიცემა, ბრა.
გუნც ვერ ხოდავს კონტე, ჩემი კუჭი ვკორტნე. ეს მარტივია. აი მარტივიო და ახლა რა ქნას კაცმა? რა ქნას, მაგრამ შენი ძახი მარტივიო გამომგზავნა, გამომგზავნა. ეს უკვე წარსული. გადავდეთ წარსულში. რა შემოგთავაზებ, ხე მე დავიწყო? დავიწყოთ. როგორც გინდა, რა ვიცი, თუ და მე დავიწყო. მე დავიწყე, მე დავიწყე. კი ბატონო, დაიწყე. აა, სხვათაშორის კვარა წარადგენს ოქროს ბურთზე. მე 7 ადგილზეა. მე მგონი პირველი ქართველია, ვინც ოქროს ბურთზეა წარდგენილი, ხო? ისეთ როგორ ხალხშია, იცი? ერთი მაგათთან მაქეიფაო რა. მაგათთან დამცვა. მესი სვავს ხარივით, ბიჭო. მესი და ის მეორე მატრაკვეცა შეროგევასება არ ვიტყვი მაგის სახელს. რონალდო არ არის ჩამონათვალში. ოქროს ბურთი ხო კაცო? ოქროს ბურთი კაცო. აა, შენ ამბობ ეხლა, აა, ბოდიში, მე მგონი მთლიანად. მაგრამ ისეთ ხალხშია, იქაც მაქეიფა, ისეთი ხალხია რა. ოსიმენის მეორეზე თუ მეცხრეზე არის. ოსიმენი ძალიან მაგარია. მაგრამ მე რა ვერ ვთქვი, აი ეს რატო იცავს რამე ცხვირს იცავს თუ რა თუ ზოროა. მე მგონი უკვე აღარ იცავს, უბრალოდ ჩვევაშია რა. როგორც პიტერ ჩეხს ქონდა ეს ქუდი, ხო, ეს რამე ქუდი და დაცულად გზნობდა თავს. ანუ რა არა, რამე მე ვიცი რომ კალბურთელები იბიტომ იკეთებს. ხო, ცხვირს და აი შუბულს და იმას იცავს რა, ანუ დარტყმისას ალბათ. კი, ალბათ კი იცავს ალბათ. კარგი, მიდი ჩეკი. ჩეკავ. ოქროს ბურთზე წარადგინეს კვარა. მაგრამ ამ წელს არ მისცემენ, არა. რადგან ფრანგებს ასეთი აქვს წესი, ალბათ წელსაც მესი. აი გურვი რიტას ბიჭო, მესი. ყოველ წელს მეს წელს ის მოიგო რა ქვია, რაღაც ბურთი სოფლიო თუ რაღაც ის მოიგო და რაღაც ჯანდაბა დამპალი ბურთი მოიგო, ხო? კარგი. მე გავაგზავნებ ხუთოსანა ლექსი და ვარქვი ამას, კაკა. ხუთოსანა? ხუთოსანა ლექსები რა მართული? და ესრო. ხო, ვის ეძღნება? აი მიხვდები შენ. აი აქეთ მბაპე, იქით კვარა, იქ რონალდუ მესებია. ლოჩოშვილისთვის მთავარი ფიარფლეის წესებია. უეფამაც დააფასა, გმირი ჩვენთვის გამოზრდილი, კარგი დედის კარგი შვილი, ჩვენი ლუკა ლოჩიშვილი. ლოჩოშვილი. ლოჩოშვილი ბოდიში. ხო. ეს ხომ უნდა ხა გაჭიმული უნდა ხეს. ყველაზე კარგები ვართ. ყველაზე კარგი. მართლაც კარგი ბიჭია, მართლა გაუმარჯოს ჩემს მაგარი. ყოჩარია. აი ესე იგი ახლა გადავიდეთ სოფლიო შევეხოთ ნავთლუხიდან დანახული სოფლიო ფერმერი რუბრიკად ჩამოყალიბეთ ნავთლუხის გადმოსახედო ბულკების გადმოსახედო ნავთლუხო ჩემო ნავთლუხო ნავთლუხის გადმოსახედო კაია მედია როდის გეუბნებოდი რომ ეს კაცი კლასნია კაზემიროს ხელში უკვე კარაბაოს თასია სამჯერ ლიგა მოგებულ კაც თვალზე ცრემლის დაუვარდა ლიგა არ გახარებია ეს თასი რო გაუხარდა გიჟიდაი პირველ თასი მოიგეს რამდენი წლის მერე რაც წავიდა სერ ალექსი მის მერე პირველ თასია მე მგონი რაც მოიგეს და გიჟებს ყავდა რო ჩავიდნენ იქა არა აი გუნდი დადგება რა ანუ რო ჩავიდნენ თავისთან ქალაქში დახვდნენ დიდი ამბავი იყო ზარზეინი აი ეგეთი თასი წარმოუგეს რო ზარზეივით აი დინამომ რო თასების თასი აიღო მე ძალიან პატარა ვიყავი მაშინ მაგრამ ბებია ჩემი მიყვებოდა რომ აი დინამოს წინ ხოლოდი მაშინ ბებია ჩემი დიდი ტაშტი ასე ვთქვათ, ტაშტი ეჭირა ხელში და ჯოხს ურტყავდა ესე ისეთ აი ბებია ჩემთან. თელი თბილისი გარეთ იყო მაშინ და მინდა რომ აი ესე ვიყოთ. გავაგზავნებ ჩემო კაკაბიანე. იმის მერე რაც დაინგრა რომაული იმპერია, აღარც რომა არ ვარგა და არც მილანის ინტერია. ნაპოლისთან ჩამორჩენამ 18 ქულას მიაღწია, მაგრამ მაინც შანსი გვაქვსო ვიღაც მიაჩნია. დიდი შანსია. გონიათ რომ გავლენ, მაგრამ რავი აბა. რა ნახოთ აბა აგერ ჩვენ ნავთლუხში და აგერ ისინი მილანში. მილანში. მისი აჯობებს ნახოთ. ნახოთ. კაი, გავაგზავნებ მე წეღარო და ანონსე რომ რეალზე მექნებოდა. ეხა დაგითხავ. ჩეკემ. რეალმა ლივერპულს შავი დღე აღარა. კლოპმა არ ვიცი რა უნდა აკეთოს. მე ურჩევ ლივერპულს ენფილდი გადახნას, ბალახის მაგრად ცერეცო დათესოს. ცერეცო. აუ რა. ისე მოგებას უფრო ნახავ მე თუ მითხო. ანუ 5-2-ის მერე ძალიან ცუდია ეს არის რა. ეს ცერეცო რომ მოვა მე რუსეთში რომ გაყიდო. როგორი რო კითხავ რა ჟურნალისტი, როგორ არის ლივერპულში საქმე? ბიბინებ ცერეცო. კალბურთზე გავაგზავნებ, არ შემიძლია რომ ამ თემას არ შევეხო, კი არა და მე რამდენიმე შევეხო და სულ შევეხებ, იმიტომ რომ სოფლიოზე პირველად გავედით რა, წარმოიდგინე. კალბურთელთა გმირობით სოფლიოზე ვართ გასული. ახლა მითხარი ბაბუა, მაგარი იყო საბჭოთა ჭაშული. ან 3 მილიონი ქვეყანა გავედით. 3 მილიონი აღარც ვართ უკვე. სადღაა 3 მილიონი. ხო.
და გავედით სოფიო ჩემპიონატზე. 10 ანუ 7 კაცი და 5 გავიდა. 7 კაცი და 5 კაცი გავიდა სოფიო ჩემპიონატზე. ისე ლოჩოზე მაქვს რა. და აჯილდოს ფიარპლეის გამო რა. მედიცინასთან ისია როგორც ვალთან შტრაუსი, კრემონეზეს სუპერმცველი და ექიმი ჰაუსი. ისე კიდე მე რა მახსოვს ისე? კანკავა. კანკავა მახსოვს, თითებზე რო უკვინა, მაშინ როგორ მინიყო არ მახსოვს რა თამაში იყო ეს არ მახსოვს. მახსოვს ეს რო უკვინა უკან ანუ ონის უკრაინაში და ჩემპიონატი იყო თუ ევროპა ლიგა არ მახსოვს რა რაღაც გადაარჩინა. კანკავამ რო გადაარჩინა ეგ მახსოვს რა თითებზე. სხვა შეიძლება მაგდო ზაან სპაზმი ზაან არის და ანუ კრიჩის შეკრას რო ეძახიო ზაან რთულია მაგდოს რა. მოგდეთ ჩემო მეგობრებო, კალათბურთელებს უსურებ წარმატებას. რა ვიცი ყველაფერს გაქვს რა, რომ აი რა იმ დღეს მართლა ამბობდი რომ მატირე თქო რომ ამბობდი, აი გვატირე რა. ჩვენ გვატირე სოფლიოზე აგვიხთა. ხო, აგვიხთა რა და ყველაფერს გაქვს ისურვა. არა მარტო კალათბურთელებს გაქვს, ყველა სპორტის წარმომადგენელს და მთლიან საქართველოს რა. ცოტანი ვარ და მაგრამ მიხარია რომ ეს რაღაცები ესეთი მიღწევები გვაქვს. კარგი. გავაგრძელებ ამ თემას. რაგბის თემა, რაც ბევრჯერ ქნეს, კალათბურთში ახლა ხდება. ახლა ფეხბურთის ჯერია უეჭველი გასამდება. გასამება იცი სხვათა შორის რა, ბაბუაჩემი იძახდა ხოლმე. იძახდა რა იძახის? იძა. რატო იძახდა? ცრუცმენები ამ თემაზე. ეგ არის ცრუცმენები გასამდება და ვიღაცა. მე აგვიხდეს ერთი ცრუცმენა, ხო შეიძლება? ერთი ცრუცმენა. ამ შემთხვევაში აგვიხდეს. კი ბატონო, იყოს. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო. მე და ვასიკო რეგ შევიდობებით. მომავალში ხვედრამდე. მომავალში ხვედრამდე სპონსორს ვასიკო გამოგიცხადებთ. ჩვენი გადაცემის სპონსორია ლიდერქარდი, დაიბრუნე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდისას. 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 ლექსები ეს იყო არც 17 ინტელექტი, არც უაზრო წესებია. ჩვენ არც ძალიან კარგი მოედება. ძალიან კარგი მოედება ეს მარტივი ლექსებია. მომავალში ხვედრამდე. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.